Кубис революционери лидер Фидель Кастро супросма შვილმა თავი მოიკლა. Америки შეერთებულ штатებში კი კალიფორნიის საშუალო სკოლაში მომხდარის როლის გამოძიების ფარგლებში 12 წლის გოგო დააკავეს. Უცხოეთის ახალი ამბები დიასეთერში. Სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში ფრისტეიტის პროვინციაში მაღაროში ჩარჩენილი 955 მაღარველი გადაარჩინეს. ამის შესახებ BBC წერს. ყველა მათგანი უვნებლად ამოიყვანეს, მხოლოდ რამდენიმე მათგანს აქვს ჯანმრთელობის უმნიშვნელო პრობლემა. ოქროს მაძიებლები 1000 მეტრის სიღრმეზე თითქმის 36 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ, მას შემდეგ რაც შტორმის გამო მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მაღალი ძაბვის ელექტროანძა დაზიანდა. შედეგად ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა ლიფტს, რომლითაც მაღარველები სარგებლობდნენ. გენერატორით სათადარიგო დენის წყაროს შეერთება კი ვერ ხერხდებოდა. მთელი ამ დროის განმავლობაში მათ საკვები და წყალი სპეციალური კაფსულებით მიეწოდებოდათ. საფრანგეთში ავია კატასტროფა 5 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. როიტერის ინფორმაციით, ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთით ვარის რეგიონში ერთმანეთს არმის საწვრთნელი სკოლის ორი ვერტმფრენი შეეჯახა. ავია კატასტროფა სენტროპედან 50 კილომეტრში კარსეს ტბასთან მოხდა. ადგილობრივი ჟანდარმერიის ცნობით ერთ ვერტმფრენში 3, მეორეში კი 2 ადამიანი იმყოფებოდა. შემთხვევის ადგილზე ხელისუფლებამ პოლიციისა და არმის ვერტმფრენები და 20 ჯარისკაცი გაგზავნა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ვაშინგტონში რესპუბლიკელების ეგრეთ წოდებული ზამთრის ადილზე სიტყვით გამოვიდა. ამის შესახებ ამერიკის ხმა წერს. ტრამპმა დემოკრატებს სრულიად უმოქმედოები უწოდა და პასუხად მისი ადმინისტრაციის მიერ გატარებული რეფორმები გაიხსენა. მათ შორის თეთრი სახლის ლიდერმა ისაუბრა ნავთობისა და გაზის მოპოვების განვითარების პერსპექტივაზე. Манамде имаве დღეს პარტიამ დაასრულა რესპუბლიკელი კონგრესმენების სამდღიანი შეხვედრა, რომელიც დასავლეთ ვირჯინიის კურორტზე იმართებოდა და რომლის მიზანიც საკანონმდებლო პრიორიტეტების განხილვა იყო ნოემბრის არჩევნების წინ. ეს არჩევნები კი აღქმულია როგორც რეფერენდუმი იმის გასარკვევად, რამდენად უნარიანია პარტიამ თავრობაში და როგორი პრეზიდენტია ტრამპი. ეს იყო მეორე შეხვედრა, როდესაც ტრამპმა რესპუბლიკელებს სიტყვით მიმართა. Кубис революционери лидерис Фидель Кастрос упросма შვილმა Фидель Кастро Диас Балартма თავი მოიკლა. Кубис სამთავრობო მედიის ინფორმაციით გარდაცვლილი ლიდერის 68 წლის ვარს რამდენიმე თვის განმავლობაში მწვავე დეპრესია ჰქონდა. Кастро Диас Баларц Фиделитос სახელითაც იცნობდნენ მამამისთან მისი წარმოუდგენლად გარეგნული მსგავსების გამო. ის დეპრესიის გამწვავების გამო საავადმყოფოში წავდა გადაყვანილი. თავად უფროსი კასტრო 1 წლის წინ 26 ნოემბერს 90 წლის ასაკში გარდაიცვალა. ფიდელიტო ბირთვული ფიზიკოსი იყო და კუბის სახელმწიფო საბჭოში სამეცნიერო მრჩევლად მუშაობდა. ასევე იყო კუბის სამეცნიერო აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი. შანხაიში სატვირთო მანქანა ფეხით მოსიარულეებს შეეჯახა, დაშავებულია 18 ადამიანი. ადგილობრივი მედიის ცნობით ინციდენტი სტარბაქსის მაღაზიის წინ ხალხით დატვირთულ ქუჩაზე დილის 9 საათზე მოხდა. სატვირთო ავტომობილი ტროტუარზე ქვეითების მიმართულებით გადავიდა და იქ მყოფებს შეეჯახა. სამართალდამცავი უწყებების ინფორმაციით მანქანას ცეცხლი გაუჩნდა, თუმცა მექანიზმებმა მისი ლოკალიზება უკვე მოახერხეს. ოფიციალური მონაცემებით საავადმყოფოში გადაყვანილი 18 ადამიანიდან სამის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. ამერიკის შეერთებულ შტატებში კალიფორნიის საშუალო სკოლაში მომხდარის როლის გამოძიების ფარგლებში 12 წლის გოგო დააკავეს. ამის შესახებ ადგილობრივი მედია წერს. Срола Салвадор Кастрос სახელობის სკოლაში ლოს-ანჯელესში მოხდა. ადგილზე მისულ პოლიციას ორი მოზარდი დახვდა დაჭრილი. ერთს ცეცხლსას როლი არაღით ჭრილობა თავის არეში ჰქონდა მიყენებული, მეორეს კი მაჯაში. თავის არეში დაჭრილი ბიჭის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია, გოგოს სიცოცხლეს კი საფრთხე არ ემუქრება. დაშავებული კიდევ 3 ადამიანია, 30 წლის ქალი, 11 წლის ბიჭი და 12 წლის გოგო, თუმცა მათ უმნიშვნელო დაზიანებები აქვთ. ინციდენტის ადგილზე ცეცხლსას როლი არაღი უკვე ამოიღეს ლოს-ანჯელესის პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენლის რობერტ არქოსას განცხადებით, სროლის მოტივი უცნობია. ვარაუდობენ იმასაც, რომ შესაძლოა ეს უბრალოდ უბედური შემთხვევა იყო და დაკავებულს განზრახ არ უსროლია. მომხდარზე გამოძიება უკვე დაწყებულია.